ცითეს საკრებულოს თავმჯდომარე უშუალოდ გადაწყვეტს ეს განაცხადი რა რეჟიმში უნდა იქნეს განხილული, ანუ რი გარეშე სხდომას დაექვემდებარება თუ მორიგ სხდომაზე უნდა იქნეს გადამული და განხილული. კანონით გადაუდებელ შემთხვევაში რა პროცედურების დაცვით უნდა მოხდეს და რა არის ეს გადაუდებელი აუცილებლობა, ან რი გარეშე სხდომას რა საკითხები ექვემდებარება განსახილველად, ეს გაწერილია კანონში, მაგრამ თვითონ არსიდან გამომდინარე, მოთხოვნის მოცულობიდან გამომდინარე, ვინაიდან ითხოვენ, როგორც საკრებულოს თავმჯდომარის, ასევე მისი მოადგილის და ხუთი მუდმივი მოქმედი კომისიიდან, ოთხი მუდმივი მოქმედი კომისიის თავმჯდომარისადმი უნდობლობის საკითხის დაყენებას, მე ვთვლი, რომ თავისი არსიდან გამომდინარე, პლუს პარალელურად ვიცით, რომ ბიუჯეტი მისაღებია, დასამტკიცებელია, და საბიუჯეტო წლის პირველი სამი თვის განმავლობაში ეს საჩქაროდ გადასაწყვეტის საკითხია. ვფიქრობ, აინდომაინც არ უნდა გაიწევოს და საკუთარი შეხედულების ამერ უნდა დააჩქაროს საკრებულოს თავმჯდომარემ განაცხადის განხილვა. სხდომის მოწვევისათვის ამ თქვათ საკითხთან დაკავშირებით იმპიჩმენტთან მიმართებაში აუცილებელი არის არსებობდეს დასაბუთებულობა, რატო არის მნიშვნელოვანი რი გარეშე სხდომის მოწვევა და ამ ადამიანების რი გარეშე სხდომით გადაღენება. რაც შეეხება, თუ ესეთი მოთხოვნა არ არის განცხადებით, მაგ შემთხვევაში ეს არის ჩვეულებრივად მიმდინარე სხდომაზე, რომელიც აქვთ ჩანიშნული კალენდარის მიხედვით, შესაბამისად ის უნდა იმ სხდომაზე უნდა განიხილონ ეს საკითხი.